მარიამ გამარჯობა. გამარჯობა. მე შენ შეგგვიდი რომ ყველა საქმეში უნდა ჩაერიო. მე თუ არ იქნები შენ. ხო? პირველი პირი ყველაფერში უნდა ჩაერიოს, რომ არ მოატყუოს გაგუასნაირმა თანამშრომლებმა. ხო ესეა? აქედან გამომდინარე, მოდი, დავიწყოთ მე და შენ. მე როგორ დავიწყე ბიზნესს? ბიზნესი იწყება აქედან არ იწყება. ბიზნესი იწყება აქედან. აქედან დაწყებული ბიზნესი მიაღწევს აქამდე, მაგრამ აქედან დაწყებული ბიზნესი მიაღწევს აქამდე. ამიტომ ხარ პროფესიონალი. ამიტომ მინდა რომ მე კი მომცეს ზევით დავრეკე და მითხრეს რომ 130 წელს გაძლება, მაგრამ ერთ დროს არ ვიქნები და ვიღაცა უნდა იცოდეს. ერთი სიტყვით მოდი ერს გეტყვი. შენ მითხარი რომ რატომ უნდა დაეჭირათ შენაირი ადამიანი, ხო? ციხეში რა გინდოდა? აი, სულ ვაქ ეკითხვა. უყურე. ციხეში იმიტომ წავედი, რომ იქაც მაინტერესებდა რა იყო რეალურად. იქ სხვა ცხოვრება, აქ სხვა ცხოვრება. ესეც თუ იცი, ისიც თუ იცი, მე უფრო მაგარი ხარ და უფრო გამოცდილება მიღებული გაქვს და უფრო ბიზნესი კარგად გამოგივა. ერთ-ერთი ჩემი დაჭერის მიზეზი იყო ეს პიკაპი, რომლის შემოყვანა თურმე ესეც აუგზალიათ ახლა, მაგრამ ჯერ ხმამაღლა არ ვიტყვი, იმიტომ რომ ნახოთ კიდევ ხვალზე წესიერად გავიკითხავ. აი ეს პიკაპი ჩვენ შემოყვავს 30 წელიწადია და ჩვენ ამას შემოვიყვანთ ქვეყანა რომ დაინგრეს. თუ ამას არ შემოგვაყვანიებენ, მაშინ ბიზნესაც გავაჩერებთ. უყურეთ. არ უნდა გავაჩერებთ. ხო, აი უყურეთ. პიკაპი, საერთოდ პიკაპია, ძალიან დიდი მოთხოვნა აქვს, ძალიან კარგი ავტომობილია და შეხედე რა ფერი გინდა, როგორი გინდა ჩვენ ეს ყავს. აი ეს არის პიკაპი მარი და ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ აი ამ წუთას აი ამ პიკაპს ვარეკლამებთ და ვარეკლამებთ მთავარი ამ პიკაპისთვის არის ეს უკან საბარკულს ეძახიან. ერთ-ერთი ჩემი დაჭერის მიზეზი, ერთ-ერთი 10-დან იყო რომ არც პიკაპი შემომიყვანა, არც მანქანა შემომიყვანა საერთოდ და არც კანოპე. უყურე, ამ ავტომობილზე კანოპე ისა ჭირდება, გინდა არ გინდა ჭირდება და შენ შეხედე ახლა ჩვენი აქედან ჩვენ ვართ ოფიციალური დილერები აი ამ კანოპეების. მოდი გიო, აი წუხელ ჩვენ შემოვიტანეთ ნახევარი აი ეს კანოპეები. ეს აი ხო ვიზუალურადაც კარგია. კი, ძალიან. აი როცა საქართველოში რაღაცა კეთდება, რაღაცას აკეთებ, აი უნდა გიხაროდეს, ხო? რაღაცა შემოაქვთ. მე ამას აქ 20 დღეში გავაკეთებ ამის წარმოებას, მაგრამ ესე ხაკუნებენ და მეტყვიან არ გინდა ბიჭო ეს ერთ-ერთი პარლამენტარის ძმის ბიზნესია და რა ვქნათ მე არ გაცდიან არ მაცდიან ცხოვრებას არ მაცდიან მუშაობას არ მაცდიან ზუსტად იციან რამდენ ფულს შოულობ იმათმაც და ამათმაც ზუსტად ითვლიან ჩემზე უკეთესად იციან რამდენ ფულს შოულობ კი იციან აი უყურე ეს კანოპეები გიო ეს კანოპეები შემოვიდა წუხელ და შემოგვივიდა 300 ავტომობილისთვის. შეხედე. აი ეს ყველაზე საუკეთესოა პიკაპებისთვის. ჩვენ ეს გვაქვს Toyotas, Nissanis, Mitsubishis, Fordis, Mercedesis, აი ნებისმიერი რატო იცი რაც ადგილზე გვაქვს, ვიცით საქართველოში რომელი პიკაპები დადის, ხო? თუ ამ წუთას მე აქ არ მაქვს შეგიძლია მოიყვანო ის შენი პიკაპი, რაღაცა ზომები ხო არის და ზუსტად ზომებს ავიღებთ, გავაგზავნით და ჩამოვიტანთ და ერთ თვეში ჩაგაბარებთ. მეტი რა ქნას ამ ადამიანმა არ ვიცი. ერთმა გოგომ დამირეკა. ძალიან კარგი კაცი ხარო. მომწონ ხარო. ყველანაირად, მაგრამ ქალთან ახლოს არ მიხვიდეოდა. ახლა მინდა ის რო არის რულეტკა, ხო იცი? ხო. და უნდა გავზომო და 9 მეტრი რო არ მოვიდე შენთან, მაგრამ მაინც მოვალ. მაინც მოხვა, თქვენ მაინც მოხვათ. შენ თუ გინდა მოვალ. ანუ მე გაძლევთ უფლებას და ვიცი რა საქმეა არ ვიცი. ახლა
რა არის კიდევ ერთი მთავარი თემა. აი ეს მარი არის პადიონიკი. რატომ? აი შეკითხვას გისვამ. ჭკვიანი გოგო რო არისო აქ არიდგები, ხო? უზომოდ განათლებული ადამიანი ხარ. ჭკვიანი გოგო ხარ და შეკითხვას გისვამ. რა უბედურება ამოდენას საქართველოში, რომ აი ეს ვერ გააკეთო, აი ეს რო ვერ გააკეთო. ამის წარმოებას გულისხმობ. აი რა წარმოება ეს, მარი ხვალ ვიტყვი და ზეგ გავაკეთება. რა თქმა უნდა. მაგრამ მე მეტყვიან რომ ერთ-ერთი მინისტრის ბიძაშვილი თუ სიძე შემოაგეს და შენ ხელს უშლიო ბიჭო გაგიჟდები კაცი იმანაც გააკეთოს და თქვენც გააკეთეთ ეს არის ჩვენი უბედურება აივან არიცის როგორ გააკეთოს გაიგი მაგრამ ბიძა ყავს ეგ რძევით მე არ მყავს ბიძა ამ წუთას მე პატრონად მიმაშინი ხარ შენ მე შენ უყურეთ მარი უყურე ეს არის რა არის პადიონიკი? პადიონიკი არის რაღაც ამ ავტომობილს გაუფუშდა, შემოიყვან, აწევს, გააკეთებ, ჩამოიყვან, წაიყვან. გინდა არ გინდა ეს ყველა სჭირდება, ხო? კი ბატონო. უყურე. აი შეხედე, რამდენი ნაწვალებია მოდი. შეხედეთ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის 4 ტონა ნახევრიანი. 500 კაც შემოქონდა ეს საქართველოში, მაგრამ მარტო ჯელაბარკალაიას იყიდება. რატო? ისმება კითხვა, რატო? იმიტომ რომ კარგი შემოქონდა, იცის ახლა საქართველოში ადამიანი არ დარჩება მას რომ ამ გადაცემას რომ არ დაინახავს. ხო, ყველა მიცის რომ ყველა იძახოდა რომ ბარკალაიას პადიონიკი, ბარკალაიას კანოპი, ბარკალაიას პიკაპი. აი უყურე, ის არ შემოიტანო, იმიტომ რომ იმას შემოაქო და კაროჩიო რა, პაბრაცკი. თუ არა და კი იცი, პაბრაცკი, თუ არა. მიყვები იცი, ხო? მე შედეგი. იცი ნამდვილად. ეს არ შემოიტანო, იმიტომ რომ ჭიჭიკო შემოაქო, ჭიჭიკო ბენდელიანი როა, ხო იცი, იმას შემოაქო. მანქან არ შემოიყვანო. მითხარი რა გავაკეთო, რამე მიფშიებ. მინდოდა მასაჟის ბიზნესი გამეკეთებია და ტაილანდიდან შემოვიყვანა მასაჟისტები. სხვა რა გავაკეთო მითხარი. რო დავიბადე იმის შემდეგ ავტომობილსა და მის ირგვლივ რამე თუ არსებობს ამ საქმეზე უმუშაობ. გეკითხები, გელა ბარკალაიას შეუძლია საქართველოში 15000 ადამიანი დაასაქმოს ეს უყურე აი ესე. მარტო ტაქსი რო შევცვალო ხალხი გაიხარებს და 15000 ადამიანი ეგრევე დასაქმდება, ხო? მაგრამ შენ უნდა მომიგვარო. მე მოგიგვარა. აი, შენ მომიგვარო. ახლა უყურე, ეს არის პადიონიკი და მინდა უთხრა მოსახლეობას. ჩემი შეჩერების ერთი მიზეზი იყო ეს სამი რამე. ერთ-ერთი. ეს ახლა უკვე ისევლე, ჩემს პარტნიორთან უყურეთ. ჩემი დაკავებიდან ვირთხებმა, ხო იცი, ვირთხა რა არის, ხო იცი, ვირთხა. ვირთხა სახელი არის გამოგენებული ციხეში. იმ ვირთხებმა იხელთეს რომ ამასთან მივიდნენ ამ ქარხანაში და უთხრეს ბარკალაია ციხიდან არ გამოვა ის დაიჭირეს. აქაც მივიდნენ ვირთხები, აქაც. პიკაპთანაც მივიდნენ და ვირთხები იქაც მივიდნენ. ახლა არც ეს აქვს, არც ის აქვს, არც ეს აქვს და გელა რო გამოვიდა ისინი პარჩაკები არიან და არიან ჩვეულებრივი ვირთხები, ხო? იმიტომ რომ დრო ყველაფერს ალაგებს. კი ბატონო, და თქვენი დროა. ძალიან მალე უფრო დაალაგდება. არ უნდა იყოს პრობლემები ქვეყანაში. ახლა გეკითხები, გიო, ბიძია, შენ განათლებული ბიჭი ხარ. რატომ უნდა შეიძლებოდეს გიოსთვის და რატო არ უნდა შეიძლებოდეს მარისთვის? აი ამიხსენი, მე ვერ ხვდები. რატომ უნდა შეიძლებოდეს შენთვის და რატო არ უნდა შეიძლებოდეს მარისთვის, ხო? ქვეყანა მაშინ წაიწევს წინ და არ იქნება ესეთი ერთმანეთის გადაკიდება, როცა ხელი მაგიდაზე დაარტყამს, ვინც უნდა დაარტყას და თქვას მარიც, გელას და გიოს ჩემთვის ერთია. ბიზნესი აკეთეთ, ბიუჯეტში ფული შემოიტანეთ.
არის ესე. ესეა გეთანხმებით. რატო უნდა გავიღვიძოთ. არა, ევროპა რატო გვინდა? ევროპაში შე ვერ ნახავი ასეთი მიდი და სულთა დაკეთე ბიზნესი. თუ რამე პატარა პრობლემები არის, მაგ გამოსტორდება, ხო? ახლა უყურეთ. აი აქ ჩვენ ვაკეთებდით დღეში 200 მანქანას. მარტო აქ არა, ჩვენ მთლიანად სისტემაში. ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ჩვენ მონაწილეობა არ მივიღოთ ტენდერებში. და დღეს რა ხდება? აი ეს გაუბედურებული. აი ეს კანოპეები გაუბედურებულს ყიდულობს სახელმწიფო. პიკაპებს ყიდულობს სამჯერ უფრო ძვირად და გაფარჩაკებულ პიკაპებს სამჯერ უფრო ძვირად და პადიომნიკს კიდე 4ჯერ უფრო ძვირად. აი ეს მოხდა, მედი რა მოხდა მითხარ. რაცო მე ყველაფერი მომაქვს კარგი, აი მოვიდეს ვინც გინდა ექსპერტი. აი ვინც გინდა ექსპერტი მოვიდეს და მითხრას რომ აი ამ პიკაპს რომელიმე პიკაპი ჯობია. ან ამ პადიომნიკს რამე პადიომნიკი ჯობია. ან ამ კანოპეს რომელიმე კანოპე ჯობია. ბიჭო, კარგი მომაქვს. ხარისხიანი მომაქვს და ფასი არის იაფი. ახლა გიო, მოდი ერთ წუთი. მარი, ერთ საიდუმლოს გეტყვი შენ. აბა. მე სურვილი მაქვს, რომ შენ იყო საქართველოში ყველაზე მდიდარი მილიონი რა არის? მილიონი ღირს 10 მანქანა. ყველაზე მდიდარი ქალი ბიზნესმენი. და ეს იქნება. მაგრამ მომისმინე და საღამომდე გასწავლით, ხო? საღამომდე. უყურე რა არის. ბიზნესი იწყება ნოლიდან. ახლა აი ესეც უნდა გიხაროდეს ამის შემოტანა ამასთან დავაჭრება როგორც მანქანასთან. იგივე პადიომნიკთან. ახლა მოდი. რატომ ჯობია კაცო ჩემი სხვისას? უყურე. მიდიხარ შენ და გეუნებიან გინდა პადიომნიკი კი იქ ბარკალაი აყიდის იაფად და მეც იაფად მინდა. თუ იაფად გინდა ერთ-ერთი საიდუმლო არის უყურე. ამას აქვს სისკე. ეს არის თქვათ 6-იანი. 3-იანს გაგიკეთებო. ბიჭო, ვიზუალურად იყოსო პადიომნიკი და გამიკეთეს ისა 3-იანი სისკე რა. და მანქანას ანაწევს, ანარაწევს და გინახია ტელევიზორში რამდენი დაგრეული მანქანა, ხო? აი შეხედე. ეს არის ჩათვალე ორიგინალი პადიომნიკი, ორიგინალი კანოპე, ორიგინალი პიკაპი. ჩვენ თამდაბალი ხალხი ვართ, თელ საქართველოს ვეუბნები, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერს გავაკეთებთ. ჩემთვის თავარია, რომ გიოსნაირი ახალგაზრდები, თქვენნაირი ახალგაზრდები, მარი ბიზნესი ჩაერთოს, იმუშაოთ. წესიერად იმუშავე და ყველაფერი გამოგივა. დაიწყე ნოლიდან, ზოგიერთი აქედან იწყებს, იმიტომ რომ მამამისის გადმოცემულ ბიზნესს ვერასდროს ვერ გაუძღვება, იმიტომ რომ აქედან უნდა დაწყება. პირდაპირ სკამი უნდა არა. აქედან როცა დაიწყებ, აბა ნახე არაბეთში როგორაა. ბებერი მამას ზის სკამზე და შვილებს უყურებენ და როგორ მუშაობენ, ფიზიკურად მუშაობენ და ერთ მნიშვნელოვან რამეს გეტყვი. არაბეთში, თქვათ, არაბეთში როგორ არის? მამა სანამ არ ეტყვის შვილს დაჯექიო ფეხზე დგას ესე. აი წესი, კულტურა. აქ 3 პამიდორი რომ მოგიტანო, 3 პამიდორი რომ მაგიდაზე დადონ, შვილი 2 წაგარტყევს გადაყლაპავს მამა ჩემ არ მომასწროსო, ხო? აი ესია და ამიტომ მე არ მიდის საქმე. ეს ჩვენი ბრალია მე. კიდევ ერჯერ მე თქვენ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. თქვენ ახლა დიდი ხანი არ არის მოხვედით, მაგრამ მე მგონი კმაყოფილი ხარ აი ამ ჩვენი მუშაობით, თანამშრომლობით. მე კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მე რა მინდა და რა მიხარია, ის მიხარია, რომ თქვენ კარგად ხართ, ბიზნესს სწავლობთ, იცით და დღეს თუ არ იტყვი, ხვალ მაინც იტყვი, რომ აი ბევრი რამე ვისწავლეო. მოდი. მე ყოველდღე სწავლობ ბევრ რამეს თქვენგან. გისურვებ წარმატებას და ამატივა რომ აქ ვარ. და ურჩიოთ მთელ მოსახლეობას, რომ მე იგივე ადამიანი ვარ, თქვენი მეგობარი ვარ, რიგითი ქართველი ვარ, რიგითი მაცხოვრებელი ვარ და ყოველთვის ვიქნები ესე. აი ამ სიმაღლეზე მე თქვენთან უფრო მინდა ძმაკაცობა, ვიდრე პარლამენტარებთან. გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის.